საზარს უბარი შემოგვიერთა გამარჯობა თუ ყურეთელჩის ინტერვიუს რომელმაც მრავალჯერ თქვა რომ შეერთებული შტატები ა ინტერესში არ არის რომ საქართველოსზე გავრცელდეს ეს ომი და შტატები არ მოუწოდებს საქართველოს ომში ჩართვისკენ. დამოკმაყოფილებელი იყო პასუხი. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. ძალიან კარგი იყო თავისთავად ის ფაქტი რომ ელჩი მოვიდა თქვენთან და დაარღვია ის სამწუხარო ტრადიცია, როდესაც მიდიოდა იმ არხებზე, მხოლოდ რომლებიც რევოლუციის ქადაგებით, ხელისუფლების შეცვლის ქადაგებით არიან დაკავებული, სხვას არაფერს აკეთებენ. შემდეგი ნაბიჯი თუ იქნება, რომ თქვათ იგივე საზოგადოებრივი მაუწყებლის ხელმძღვანელებს და ასე შემდეგაც დაპატიჟებს იმ ადამიანებთან ერთად, რომლებიც იმ მედია მფლობელებთან ერთად უფრო სწორად, რომლებიც ძირითადად სახელს ითქვამენ იმით, რომ პარლამენტში იჭრებიან, იქ ცდილობენ პარლამენტში კანონს არღვევენ რეალურად და რევოლუციის მოწყობას ან თვითონ საელჩოს ტერიტორიაზე აწყობენ პროვოკაციებს, იმათთან ერთად თუ თქვათ იგივე საზოგადოებრივი არხის ხელმძღვანელებსაც დაუძახებს, ეს იქნება მეორე ნაბიჯი და ნუ ეხა შალვარამიშვილს დაუძახებს თქო, მაგის იმედი ნამდვილად არ მაქვს, მაგრამ ესეც არ იქნებოდა ცუდი პრაქტიკა იმ ფონზე, თუ ვინ არიან ხოლმე და ვინ ესწრებიან ამ შეხვედრებს. მეორე ნაბიჯი თუ დაგარწმუნათ, მეორე ნაბიჯი თუ ის იქნება, რომ შეხვედრებზე საალჩოში როცა პატიჟებს პოლიტიკურ ძალებს, დაპატიჟებს იმ პოლიტიკოსებსაც, რომლებიც კონსტრუქციულ იმ ოპოზიციურ პოლიტიკოსებს, რომლებიც კონსტრუქციულად თანამშრომლობენ მაგალითად საქართველოს საარჩევნო კოდექსის კიდევ უფრო გაუმჯობესებაში, რომლებიც ცდილობენ საქართველოს კანონმდებლობის უფრო დახვეწაში და ევროპულ სტანდარტებთან მისადაგებაში, თუ კი დაპატიჟებს იმ პოლიტიკურ საპარლამენტო პოლიტიკურ ძალებს, რომლებიც თანამშრომლობენ ხელისუფლებასთან ერთად, რომ ევროკავშირში გაწევრიანების ის 12 პუნქტიანი გეგმა შესრულდეს და არა მხოლოდ თქვა ზურაბგირჩი ჩაფარიძეს, რომელიც ძირითადად გამოირჩევა იმით, რომ მოწოდებებს აკეთებს სახელმწიფო შენობების შტურმით აღებისკენ და ხელისუფლების დამკობისკენ, ეს იქნება კიდევ უკეთესი. ანუ ჩემი დღის წესრიგი განსაზღვრეთ ამერიკისაც, მაგრამ პასუხებმა დაგამაყოფილა. რაც შეეხება პასუხებს, პირველად მოვიხსენეთ მისგან აი ეს კაფეოდ, რომ თქვა, რომ პირადად ის ამერიკის შეერთებული შტატები არ უჭერენ მხარს და არ მოუწოდებენ საქართველოს ხელისუფლებას საქართველოს სახელმწიფოს ომში ჩართვისკენ. ეს იყო კარგი, რამდენჯერმე გაიმეორა და ეს იყო კარგი, თუმცა იქვე მან თქვა, რომ მსგავსი მოწოდება პირადად მისი მხრიდან არასდროს არ გაჟღერებულა, რაც პირად ვეთქვი, არ არის სიმართლე. მე არ ჩავაყენებ უხერხულობაში საქართველოს ხელისუფლების იმ მაღალი თანამდებობის პირებს, რომელთა კაბინეტებშიც ეს მოწოდებები არაერთხელ ითქვა და ითქვა დაჟინებით, მაგრამ ეს არის სიმართლე და ამის დამტკიცებაც შემიძლია, რა თქმა უნდა, მაგრამ აქ დავამთავრებ წერტილს დავსვამ. ხო, მაგრამ ხათაშორის როდესაც ლაპარაკია პასუხებზე, კიდევ ერთ კითხვაზე, ბევრ კითხვაზე არ გვაქვს პასუხი მიღებული, რა თქმა უნდა, მაგრამ ერთ კითხვაზე პასუხსაც თუ გასცემს ასევე მკაფიოდ, როგორც დღეს თქვა, დავეთანხმებით თუ არა, მე ეგ სხვა საქმეა, იქნებოდა კარგი, როდესაც ჩემმა კოლეგამ ბატონმა მიხელ ყაველაშვილმა დასვა კითხვა. შემთხვევით ხომ არ იყო იმ შეკრებაზე, აკერმანის შეკრებაზე ბაკურიანში, ამაზეც თუ მივიღებთ პასუხს, ესეც იქნებოდა ძალიან საინტერესო, თუმცა ის რო აკერმანის ეს შეკრება და ეს რევოლუციური მოწოდებები რო არ დაუგმია, ეს ცალკე პრობლემაა და დღესაც რო თქვენი ჟურნალისტის რამდენჯერმე ჩაეკითხა სხვათაშორის აი ამ არასამთავრობოების თემაზე, რომლებიც პირდაპირ აკეთებენ რევოლუციურ მოწოდებებს და გადასული არიან პოლიტიკურ განცხადებებში, რამდენჯერმე ჰკითხა, რამდენად ეთანხმება მათ ამ წინადადებებს, რამდენად იწყნარებს ამ წინადადებებს, აბსოლუტურად არ გასცა პასუხი. მაგრამ თქვენ მაინც აჟღერებთ ბრალდებას, რომ ელჩი კაბინეტებში მოუწოდებდა ხელისუფლების მაღალჩინოსნებს, რომ დაეწყო საქართველოს ომი რუსეთის წინააღმდეგ, ანუ გახსნილიყო მეორე ფრონტი. ეს არის მძიმე ბრალდება და ეს გამოიმეორეთ ძალიან ბევრჯერ. ყოველ ჯერზე ელჩი ამბობდა, რომ ეს არის ტყუილი. საიდან უნდა დაამტკიცოს საზოგადოებამ, საიდან უნდა გაიგოს სიმართლე ამ შემთხვევაში, ხო? თვითონ ის ფაქტი, რომ უკვე ეს ადამიანი აქ მოვიდა და მკაფიოდ თქვა, რომ ამას ყოველთვის არ აკეთებენ და არ მოუწოდებენ, იმედია დღეიდან აღარ იქნება მსგავსი მოწოდებები, ეს არის კარგი და მე მეტად აღარ შევალ მაგ თემაში. ერთ რამეს ვიტყვი, ოღონდ რაც მან თქვა და რამაც მე პირადად ბევრი რამე იყო, რასაც არ ვეთანხმები და ბევრი რამე იყო, რასაც შემაშფოთა. რამაც შემაშფოთა, ერთ-ერთი იყო თუნდაც ის, რომ აი რევოლუციურ მოწოდებებს რო არ ემიჯნება, მაგრამ როდესაც ის ამბობს, რომ ბატონი კიზინგერის
მოწოდებები ქართველი მეომრების მიმართ პრაქტიკულად, რომ დაბრუნდით საქართველოში და პრორუსული ხელისუფლება თუ რაღაცნაირი ფორმულირება იყო გააგდეთ აქედან, ამ პრაქტიკულად შეარაღებული ძალით ხელისუფლების შესვლისკენ მოუწოდებს ამერიკის კონგრესის წევრი, მანეს ჩათვალა, რომ იყო გამოხატვის თავისუფლება. Da თურმე ჩვენ როცა კითხვებს სვამთ, ეს არ არის გამოხატვის თავისუფლება, ეს არის რაღაცა რუსული ნარატივი. იცით რა არის რუსული ნარატივი? რუსული ნარატივი არის, როდესაც ზუსტად აიკი ზინგერის მსგავსი მოწოდებების გამართლება რო ხდება და ჩვენი კითხვებზე პასუხი არ გაეცემა, ეს არის რუსული ნარატივი, არის რუსული საქმის კეთება და იმიტომ რომ ეს ანგრევს დასავლეთის იმიჯს ქართველი ხალხის თვალში და დასავლეთის იმიჯის როცა ინგრევა ქართველი ხალხის თვალში, ამაზე დიდი დარტყმა დასავლეთისადმი ქართველი ხალხის მხარდაჭერას არანაირად არ ადგება და ეს არის სწორედ რუსული საქმე და ძალიან მინდა რომ ელჩი მსგავსი რამეები არაკეთოს. ხო, თუმცა მაინც უნდა დავაზუსტოთ, ახლა ელჩი სიტყვები ინზინგერის განცხადებასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ რამეს ვაკრიტიკებთ, ეს არანაირად არ ცვლის იმას, რომ საქართველოს არის ამერიკის შეერთებული შტატები არის საქართველოს მთავარი სტრატეგიული პარტნიორი, რომ ჩვენ რო დღეს შემდგარი სახელმწიფო ვართ, ეს მნიშვნელოვან წილად არის ამერიკის მხარდაჭერაზე დამოკიდებული ფინანსურთან ერთად, აქ არანაკლებ ვგულისხმობ იმ მხარდაჭერას, რაც გვაქვს პოლიტიკური, მორალური და მრავალი სხვა სახის, იმედი მაქვს, რომ ეს გაგრძელდება აბსოლუტურად და კიდევ ერთხელ კითხვების დასვას ნუ დავარქმევთ. მაგრამ ეს არაზიანებს საქართველოს ამერიკის ურთიერთობებს? იმპოზე თუ გავითვალისწინებთ, რომ მაგალითად სახელმწიფო დეპარტამენტიდანაც იყო პირდაპირ გზავნილი, რომ მსგავსი თავდასხმები ელჩზე აღიქმება, როგორც არა უშუალოდ კელიდეგნანზე თავდასხმა, არამედ აღიქმება როგორც ამერიკულ მხარეზე ხელისუფლებაზე თავდასხმა. და აი რასაც თქვენ ახლა ამბობდით და რაშიც ჩვენგიც გეთანხმებით, რომ ამერიკა არის ნომერ პირველი პარტნიორი და დიახ, საქართველო რო ახლა არის ასე დაცული, არის სწორედ ამერიკელი მეგობრების დამსახურება და ამ დროს მის ელჩზე თავდასხმა, ეს ანტიდასავლური ნარატივი არ არის? ანტიამერიკული? მართლა ტყვეობაში ვართ რაღაცა ჩვენს მიერვე შექმნილი სქემების, რომ რაღაცა ესე კრიტიკას თუ იტყვი, ელჩს თუ კითხვას დაუსვამ, ეს არის ანტიდასავლური ნარატივი. და აგერ თადეოშ მორავეცკი, პოლონეთის პრემიერი, როცა ამბობს, რომ ევროკავშირში არის, რა ვიცი, ფეოდალიზმი თქვა თუ ოლიგარქია და ორი ქვეყანა იქ არ არის დემოკრატია, იმიტომ რომ ორი ქვეყანა, ძლიერი ქვეყანა საფრანგეთი და გერმანია განსაზღვრავს ყველაფერს და ჩვენი პატარა ქვეყნების, პოლონეთის კი პატარა ქვეყანად ჩანს, ხო, ევროკავშირში ხმა თურმე არის მის. ესე იგი, ეს დემოკრატიის გამოხატულებაა და ჩვენ თუ კითხვას დავსვამთ, ეს ყოფილა, თუ ამერიკის ელჩს კითხვას დავსვამთ, ეს ყოფილა თურმე რაღაცა დასავლეთზე თავდასხმა. ნუ ართ რა ჩაკეტილები და აი გავთავი დასავლეთი როგორ აღიქვამს ამას, როდესაც ელჩი თავად ამბობს, რომ ეს არის რუსული პროპაგანდის ნაწილი, ესე იგი ის ასე ხედავს. მე კიდე მგონია, რომ რუსული საქმე კეთდება, როცა ამას არქმევ რუსულ პროპაგანდას და რუსული საქმე კეთდება, როდესაც ელჩი არ ემიჯნება კიზინგერის განცხადებას და როცა საქართველოს პარლამენტის წევრი, ერთი რიგითი წევრი, სოზარ სუბარი ან ოთხი წევრი სვამს კითხვას. და ძალიან ლეგიტიმურ კითხვას. ამას როცა უწოდებთ ანტიდასავლურ რიტორიკას და თავდასხმას და როდესაც შეერთებული შტატების კონგრესმენი პირდაპირ ამბობს, რომ მოუწოდებს ქართველ მეომრებს, რომლებიც უკრაინაში იბრძვიან უკრაინის თავისუფლებისთვის და საქართველოს თავისუფლებისთვისაც, რომ დაბრუნდით საქართველოში და გააგდეთ ეს პრორუსული მთავრობა, ეს თურმე არის დემოკრატია და სიტყვის თავისუფლება და გამოხატვის თავისუფლება, ეს არის ორმაგი სტანდარტი და ეს არის სწორედ დასავლურ ღირებულებებზე თავდასხმა პირველ რიგში. მაგრამ ეს გამართლება და კინზინგერის თემას მინდა დაუბრუნდა. იცით, ერთის მხრივ ელჩმა თქვა, რომ ის არის საქართველოს მეგობარი და შეუძლია ასე ვთქვათ თავისი სურვილები ღიად გამოხატოს, მაგრამ ასე მან საკმაოდ მკაფიოდ გამიჯნა, რომ კონგრესმენის სიტყვები არის ერთი კონგრესმენის პოლიტიკოსის სიტყვები და ეს არ ნიშნავს, რომ სახელმწიფოს აქვს გავსი პოზიცია. გამართლებასთან ერთად აქ უფრო განმარტება ხომ არ იყო, რომ ეს არ არის ოფიციალური პოზიცია. მაგრამ მე მგონი მე არ მომისმინეთ კარგად, იმიტომ რომ მე ცუსტად იგივეს ვამბობ. ესე იგი, კონგრესმენ კინზინგერის სიტყვა არის დემოკრატიის ნაწილი, როცა ის მოუწოდებს მეომრებს, რომ დაბრუნდით საქართველოში და გაყარეთ ეს პროცესი. და არის ოფიციალური პოზიცია სახელმწიფოს. ხო, და ერთი დეპუტატი, რომელმაც დატოვა უმრავლესობა, არ დაგვიტოვებია, მაგრამ დატოვა პარტია და აღარა ვართ სახელმწიფო პარტიის წევრები, ის სახელმწიფო პარტიის გუნდის წევრია სვათაშორის ჩვენგან განსხვავებით და ჩვენ გამოვედით აქედან და ვამბობთ, რომ იცი რა, რაღაცა კითხვები გვაქვს და ამ კითხვებზე გაგვეცით პასუხი. ეს თურმე დემოკრატიიდან გადახვევა. აი ამ ორ ეს ორმაგი სტანდარტი არ შეიძლება. აი ეს არის დამღუპველი და ეს არის სწორედ როცა ქართველი ხალხი ხედავს, რომ აი ესეთი ორმაგი სტანდარტით გვეთამაშებიან, ეს ნიშნავს ზუსტად იმას, რომ საქართველოში
დასავლურ დემოკრატიისადმი ნდობას შეიძლება გარკვეული წყალი შეუდგეს და ეს არის ჩემთვის მიუღებელი პირობა. გასაგებია თქვენი პოზიციები, კი ბატონო. ამით კეთდება სწორედ რუსული საქმე. თუმცა ასეთი ორმაგი სტანდარტები სჯელობენ. ელჩის მიმართ თქვენი შეფასება გასაგებია, მაგრამ იგივე მოგიწოდოთ პრემიერმა, რომ დროა უკვე რაღაცნაირად დასრულდეს ეს პოლემიკის რეჟიმი. ამაზე რა პასუხი გაქვთ? დავასრულებდით სიამოვნებით ამის შანსს, რომ გვაძლევდნენ, მაგრამ დღევანდელი ელჩის ინტერვიუ სწორედ ამის შანსს არ იძლევა. მეორე, აგერ ჩატარდა რამდენიმე დღის წინ კონფერენცია თბილისში, სადაც ჩამოსული იყო ძალიან ბევრი ყოფილი თუ მოქმედი პოლიტიკოსი, ჩინოსანი და ევროპიდან, ამერიკიდან და პირდაპირ იყო გაგრძელება იმ ხაზის, მათ შორის ერთი ძალიან მაღალი ჩინო დღეს, ანუ რა ქვია, ქალბატონი ეველინ ფარკასი, რომელიც არის მაკ-კეინის ფონდის დირექტორი დღეს, თავის დროზე სახელმწიფო არასამთავრობო ორგანიზაციას წარმოადგენს, ყოფილი ჩინოვნიკი, სახელმწიფო დეპარტამენტის თანამშრომელი თავის დროზე, მაღალი რანგის თანამშრომელი, რომელიც რუსეთს და კავკასიას კურირებდა, პირდაპირ მოგვიწოდებდა ომში ჩართვისკენ და არა მხოლოდ ომში ჩართვისკენ. ეს რომ მარტო მისი აზრი ყოფილიყო, გასაგებია, მაგრამ ეს იყო მთელი ამ კონფერენციის სულისკვეთება. ქალბატონი ელჩიც ესწრებოდა ამ კონფერენციას და გვეუბნებიან, რომ თქვა თურმე სამაგალითო საქართველოსთვის არის მოლდოვა, რომელიც არის დსთ-ს წევრი, რომელსაც ნათქვამი აქვს, რომ ის კონსტიტუციაში უწერია, რომ ის არ გახდება არავითარ შემთხვევაში ნატოს წევრი, სადაც არის ორჯერ მაღალი კორუფცია და შეუმდგარი სახელმწიფო ინსტიტუტები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, და თურმე დასავლური ინტეგრაციის გზაზე ეს სახელმწიფო არის ჩვენთვის მაგალითი და არ ვიცი, ესეთი ორმაგი სტანდარტები მართლა კონკრეტულ არასამთავრობო წარმომადგენელს შესაძლოა ჰქონდეს რაღაც ტიპის პოზიცია, რომელიც შეგვიძლია გავიზიაროთ ან არ გავიზიაროთ. აი ელჩმა პირდაპირ თქვა მაგალითად, რომ როდესაც საუბარი იყო, რომ რა ვითარებაშია საქართველო იმ დროს, როდესაც რუსეთმა განახორციელა აგრესია უკრაინის წინააღმდეგ, შეერთებულ შტატების ხელისუფლებაში ყველამ იცის კარგად რა ვითარებაშია საქართველო თუ რა გამოწვევების წინაშე დგას და არავინ არ ითხოვს ცერტი ოფიციალური პირი საქართველოსგან, რომ მეორე ფრონტი გაიხსნას აქ. მით უმეტეს იმ გამოწვევების გათვალისწინებით, რაც ჩვენ ქვეყანას აქვს და გულისხმობ ოკუპაციას. მადლობა ღმერთს, იმედი მაქვს, რომ ეს განწყობა არ შეიცვლება, თუმცა იმედი ხო არ ვიცი, არა ვარ ამაში ბოლომდე დარწმუნებული, მაგრამ ეს საკითხი წეგან თქვი რომ დაუხურე ამ ეტაპზე და აღარ გავაგრძელებ, მაგრამ თქვენ ეხლა უწოდებთ არასამთავრობო ორგანიზაციას, თქვათ მაკ-კეინის ფონდს. მაგრამ აი რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნდა ძალიან არასწორი შეფასებები საქართველოში არსებულ ვითარებაზე, რომელიც გამოქვეყნა USAID-მ, რომელიც არის სახელმწიფო სტრუქტურა, ხო? კი, ბატონმა თავმჯდომარემ პარლამენტის უწოდა ამას ფარატინა ქაღალდი, მაგრამ ეს არ არის ფარატინა ქაღალდი. და მთლიანად იყო დაყრდნობილი ეს შეფასებები, ვთქვათ, ეკატ გიგაურის ორგანიზაციის დასკვნებზე. გიგაური, რომელსაც ძალიან კარგად ისიან ამერიკელებმა, რომ საქართველოში აქვს 0%-იანი ნდობა საზოგადოებაში და მისი ყოველი მეორე განცხადება არის აი ან შეგნებული ტყუილი და საზოგადოების ტყუილ შეყვანის ცდილობა, ან არ ვიცი, არაკომპეტენტურობის მწვერვალი. და ითქვა, რომ აი იმას დაეყრდნენ და ეს არასწორიაო. და მე საზოგადოებას უჩნდება სწორი კითხვები, რომ კი, მე რას აკეთებს ეს საქართველოს ხელისუფლება ამ 10 წლის განმავლობაში, როგორ ვერ შეძლეს, რომ ან ევროკავშირში, ან ამერიკაში დაგერწმუნებია ჩვენი პარტნიორები, რომ არ შეიძლება ესეთი არასანდო მონაცემებზე დაყრდნობით სერიოზული დასკვნების გაკეთება. საქმე ის არის, რომ ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ ეს არის არასანდო და ამ შემთხვევაში ის კი არ არის, რომ USAID ENDO ვთქვათ, ეკა გიგაურს, არამედ ეკა გიგაურმა დაწერა ის, რაც იმათ უთხრეს, რომ ეს დაწერო, რომ შემდეგ მათ გამოეყენებინათ. აი ეს არის ზუსტად არასწორი დამოკიდებულება ჩვენი ქვეყნის მიმართ და ორმაგი სტანდარტი, და ესეთ ორმაგ სტანდარტებს უნდა ვებრძოლოთ. და გიგაური ვახსენენ და კიდევ ელჩის ერთი ნათქვამის გამახსენა, აი სანდაც დღევანდელი თქვენთან ინტერვიუში ძალიან თითქოს ყველაზე ნაკლებად მნიშვნელოვანი, მაგრამ ძალიან არასწორი და ისე ის, რასაც ქართული არასამთავრობო სექტორი და შემდეგ ქართული ოპოზიციაც ძალიან ხშირად
ამბობს ხოლმე, როგორც აი შოუმვალ ჭეშმარიტებას, რომ საქართველო არის მთლიანად დამოკიდებული რუსულ ბაზარზე და ეს დამოკიდებულება იცლება. ქალბატონმა ელჩმა თქვა, რომ უნდა შევამციროთ ის დამოკიდებულება, რომელიც რამძიმე დამოკიდებულებაში ვარ თითქოს ენერგეტიკულად რუსეთზე. სინამდვილეში ასე არ არის. აი პირიქით არის, შეიძლება ითქვას, და რას გულისხმობს. რუსეთის დაჭერდა ელჩს მაშინ ასეთი შთაბეჭდილების შექმნა. კარგი იქნებოდა, თქვა, წამყვანს ეკითხა. უბრალოდ რას გულისხმობ, როცა არ არის მართალ ხსოვნობ. აქ მოცულობით კი არ განისაზღვრება, რამდენს ვაჭრობთ ენერგეტიკის სფეროში რუსეთთან, არამედ გვაქვს თუ არა ალტერნატივები. მაგალითად, შეერთებული შტატები თავისი ატომური ელექტროსადგურებისთვის საწვავს ურანს იღებს 15% რუსეთიდან და მას ალტერნატივა არ აქვს. აი ეს არის დამოკიდებულება. ევროკავშირის ქვეყნები ცდილობენ შეამცირონ რუსულ გაზზე დამოკიდებულება, მაგრამ ფლიანა და ძალიან ბევრი ქვეყანა ჯერ კიდევ დიდწილად არის დამოკიდებული და ეს არის სწორედ დამოკიდებულება. საქართველო არ არის ასეთი დამოკიდებულებაში. და თუ კი ჩვენ თქვათ შემოგვაქვს რუსული საწვავი თქვათ წელს მეტი ვიდრე გაისად შეიძლება ნაკლები იყოს, ეს არა იმიტომ რომ დამოკიდებულება გვაქვს და ალტერნატივა არ აქვს, არამედ იმიტომ რომ ნუ რადგან იქ იაფია შემოგვაქვს იქიდან რომ ჩვენს მომხმარებელს კონდეს საშუალება იაფად ჩაასხეს ბენზინი, მაგრამ ჩვენ დამოკიდებული არ აგვაქვს, იმიტომ რომ შეგვიძლია სხვა მხრიდან შემოვიტანოთ. უბრალოდ ის ძვირი იქნება და ეხლა თუ მართლა ლაპარაკია იმაზე, რომ გვინდა ეს დამოკიდებულება შევავცირდოთ, მოგვაწოდონ იმ სხვა მომწოდებლებმა, ვთქვათ, იგივე ევროკავშირმა, შეერთებულმა შტატებმა იაფად მოგვაწოდონ. იმ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა იაფად მიაწოდოს გაზი რუსეთს. თან რუსული გაზი არ მიიღო და თან ათმაგად მოგაწოდე, ვთქვათ, სიტყვაზე, რასაც ნორვეგია აკეთებს, შეერთებული შტატები აკეთებს. ეს არ ვიცი რამდენად სამართლიანი და მოგვიწოდებს. მე მინდა გავიხსენო ერთი ფრაზა თქვენი ბოლო წერილიდან, თქვენი და თქვენი თანამოაზრეებით, სადაც თქვენ ლაპარაკობთ იმაზე, რომ მეორე ფრონტის გახსნის შემთხვევაში უნდა გავაცნობიეროთ, რომ სამხედრო დაპირისპირება წარიმართება არა მხოლოდ ტოვშით ოკუპანტთან, არამედ აფხაზებთან და ოსებთან. სხვა შორის მსგავსი ფრაზა ქონდა ირაკლი ყობახიძეს, ის კონტექსტი განსხვავებული იყო, იქ ლაპარაკი იყო იმაზე, რომ როდესაც მიუღებელია რუსეთის თავდასხმა უკრაინაზე და უშუალოდ ასევე ღირებულებითად მიუღებელი უნდა იყოს საქართველოს შეჭრა ოკუპირებულ რეგიონებში და ეს შეფასდა როგორც ანტისახელმწიფოებრივი განცხადება, რომლითაც თითქოს ხდებოდა აღიარება ჩვენი ოკუპირებული მიწების სუვერენიტეტის. ხო თქვენ როგორ ფიქრობთ, აი რა პრობლემა იყო ამ ფრაზაში? საერთაშორის ზუსტად იგივე თქვა თქვენმა წეგანდელმა მარმა ბატონმა მინისტრმა სხვა კონტექსტში, მაგრამ ძალიან კარგი იყო განსაკუთრებით და ძალიან მნიშვნელოვანი და მადლობა მინდა მას უთხრა, როდესაც თავდაცვის მინისტრი ამას ამბობს, იმიტომ რომ ის ამით ელაპარაკება ჩვენს მეფს და დებს ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრებ ჩვენს თანამოქალაქეებს, აფხაზებსაც, ოსებსაც და სხვა ეროვნების ადამიანებსაც, რომლებსაც იქ ცხოვრობენ. საქართველოს აქვს გამოცხადებული თავის სამშვიდობო პოლიტიკა. ეს არის სწორი პოლიტიკა, ოღონდ ეს არ არის ქართული ოცნების მიერ გამოცხადებული. წინა ხელისუფლებამაც გამოაცხადა ყოველ შემთხვევაში 2008 წლის შემდეგ, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა მოხდება მხოლოდ და მხოლოდ მშვიდობიანი გზით. და რა უნდა იფიქროს იმ ტერიტორიაზე მცხოვრებმა ადამიანმა, როცა პირველივე შანს, როგორც კი ჩავთვლით, რომ უი ეხლა მოგვეცა შანსი, რომ იარაღით დავებრუნოთ და მაშინვე ვარღვევთ ამ ჩვენს ძალიან დიდი ხნის წინ დეკლარირებულ პოლიტიკას. რა თქმა უნდა, ეს იქნებოდა დამღუპველი და ეს ნიშნავს, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა ძალიან დიდი ხნით გადაიდებოდა, ათეულობით წლებით და შეიძლება მეტიფთაც. არის თუ არა შესაძლებელი საქართველოს ტერიტორიების გამთლიანება მშვიდობიანი გზით? რა თქმა უნდა, ამის ძალიან ბევრი მაგალითი გვაქვს და ამის მაგალითი არის თუნდაც გერმანიის გაერთიანება, როცა თქვა 97-ში, 98-ში ვერავინ ვერ წარმოვიდგინდა, რომ მსგავსი რამე შეიძლება მომხდარიყო, 99-ში და 98-ში ეს უკვე რეალობა იყო და ასეთი კატაკლიზმები მსოფლიოში ხდება. დღესაც ვართ, აი მართლა ახალი მსოფლიო იქნება ჩვენს თვალწინ. უკრაინა ამის კატალიზატორიც არის და ერთგვარად ალბათ იქ მოხდა ეს აფეთქება, თორე ეს დიდი ხანია როგორც ჩანს მზადდებოდა, იმწიფდებოდა მსოფლიო ამ გარდაქმნისთვის და აი აქ ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ მშვიდობა, რომ განვითარდეთ და საინტერესო გავხდეთ ჩვენი ძმებისა და დებისთვის, აფხაზებისთვის და ოსებისთვის, რომლებიც ცხოვრობენ დღეს ოკუპირებულ ტერიტორიაზე და შემოგყურებენ ჩვენს. ამისთვის საჭიროა შევინარჩუნოთ მშვიდობა, საჭიროა გავაგრძელოთ ჩვენი სვლა ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციისკენ, გავაგრძელოთ ეკონომიკის განვითარება, გავაგრძელოთ ბრძოლა თავისუფლებისთვის, ადამიანის უფლებებისთვის, დემოკრატიისთვის და აი ამით გავხდებით საინტერესო იმ ადამიანებისთვის. დიდი მადლობა, სოზერ სუბარი იყო ჩვენი სტუდია.